Cari gamarjoba, YouTube-i mogesandobit, chemo megobreba, pirlo rikshi minda gitkhat rom ძალიან კარგი გამოხმაურებები აქვს ხოლმე ჩვენ ვიდეოებს, ჩვენ ტანდემს, ასე ვთქვათ, ჩემი და ზაზასი. Და რა ვიცი, მადლობა ამისთვის, მეგობრებო, მადლობა იმ თბილი სიტყვებისთვის. მადლობა აუცილებლად გამომწერებს, იმიტომ რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რაც უფრო მეტი იქნებით, გვიხარია. Ასე რომ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩემი არხი, რათა პირველმა იხილო ეს ვიდეო შენ. Mă ისევე მაღაზია აპაჩიში ვარ, შეგიძლიათ მოგზანდეთ და არჩიოთ თქვენთვის სასურველი, ცეცასრული თუ ცივი იარაღი. Მოკლედ, ბევრს აღარ ველაპარაკებ, რაღაც სიურპრიზიც მაქვს თქვენთვის, მაგრამ ამას მე ცალკე ვიდეოში ან შეიძლება ამ ვიდეოში თქვა, არ ვიცი, ნახოთ. გადავიდეთ ზაზასთან. Ბევრი სიურპრიზი გვაქვს დღეს, აი ხო გონიათ რომ გამოილია მეტი რაღაზე უნდა ელაპარაკონ, მეტი იარაღი რაღა უნდა გვაჩვენოს. Არა. ზაზას ყოველთვის აქვს სიურპრიზი. О, ფრიად საინტერესო. Იარაღებით მოსულხარ ზაზა ბატონო. Კარგი გამარჯობა. Მოგესალმებით მეგობრებო. მოხარული ვარ კლავ შეხვედრის. მოგოცა უფლება რომ დასაშვალება რომ მოგიყვეთ იარაღების შესახებ. პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ თბილი გამოხმაურებისთვის და კომენტარებისთვის. Რაც თქვა და ბოლო ვიდეოზე იყო რუსულ იარაღებთან შედარებით. Ცოდნარი კოლექტიური ზოგადად ხო, იმიტომ რომ შეუძლებელი ერთმა ადამიანმა ყველაფერი იცოდეს. ამიტომ ძალიან მოხარული და მადლობელი ვარ თქვათ იმ კომენტარებზე, რომელიც საკმაოდ კარგი ინფორმაციას გვაძლევს. მართლა ერთ-ერთმა მეგობარმა დაწერა რომ ეს ბრამიტი რო ვახსენე, ვერ გავიხსენე. Საერთოდ გვარებს ცუდად ვიმახსოვრებ, მე და ბრაჭა მიწინი. ხო, ვერ ვიმახსოვრებ გვარებს. Ამ დროს ტელეფონის ნომერებს დიდი ხანი არ ვიწერდი, ნუ ზოგადად. Რასაც შენ იმახსოვრებ, არ გონია, მე ხა ბევრი იმახსოვრებდეს მაგდეს. ბრაჭა მიწინი. Martla ese magati imit shekhmili iqo bramiti da meore rotsa axsenes roshmaiseri hugo shmaiseri 45 წლიდან ცხოვრობდა რუსეთში 52-13 წლამდე იყო 7 წლის განმავლობაში იყო და ქმნიდა იარაღებს რა და აი მაშინ იყო მე რო ვთქვი რომ აი მე რე უკვე დაიწყო გერმანელი იარაღების გამე იარაღების გავლენა რუსეთ რუსული იარაღებს ხო უბრალოდ ეგ იყო და დიდი მადლობა ესეთი კარგი გამოხმაურებისთვის და დიდი მადლობა ესეთ საჭირო ინფორმაციისთვის რომ ეს მოგვაწოდეთ უგრმესი მადლობა დღეს ჩვენ შევეცდებით ის და რასაც ჩვენ ფიქრობთ ის დარჩენილი იშვიათი იარაღებზე მოგიყვეთ ისტორია რაც რამაც საკმაოდ დიდი როლი ითამაშა იარაღის განვითარების ისტორიაზე და მოგიყვეთ რა საერთო აქვს ფილმ ფეოლას Miron Kirovs, რომელიც იყო ერთ-ერთი პარტიული მაღალჩინოსანი სტალინის დროს და ჰიტლერის სოლს ევა ბრაუნს ერთმანეთთან. ძალიან ინტრიგულია. ხო, ამას ძალიან ინტრიგულია. როგორც აღნიშნეთ, ერთ-ერთი საკმაოდ დიდი რევოლუციონერი გამომგონებელი, რომელიც იყო მეიარა იყო ჯოზეფ ბრაუნინგი, რომელმაც შექმნა პირველი პისტოლეტი მსოფლიოში. ანუ პირველი სლაიდერიანი პისტოლეტი, იმიტომ რომ პირველი პისტოლეტი იყო ბორხარტი 7.63, ეს იყო პირველი სერიული პისტოლეტი კალიბრის. ჩვენ მერე მოგვიანებით დეტალურად გავჩერდებით პისტოლეტის კალიბრებზე, რა განსხვავება არის, ვინ გამოიგონა, რა როლი აქვს მუსულმანებს ეთყვი ის იმაში, მაგას მოუყვებით გამოგონებაში და ასევე მოუყვებით დეტალურად თუ სადა როგორ განვითარდა. ბრაუნინგმა პირველი ეს იყო ბორხარტი შემდეგი იყო პირველი, შემდეგ მოყვა 1896 წელს მოყვა მაუზერი C-96 რომელსაც ვიძახით, მაგრამ 1899 წელს ეგრეთ წოდებული ესა ბრაუნინგი, რომელიც შეიქმნა 1900 წლის მოდელი, ეს არის პირველი სლაიდერიანი პისტოლეტი, რომელიც არის უჩახმა ხო არის იმაზე რა ქვია სტრაიკერზე, ეს არის ერთ-ერთი თხელი საკმაოდ საინტერესო იარაღი რომელთანაც მე მოუყვებით თქვენზე შეიქმნა პირველი ტყვია 7.65. 7.65 კალიბრი შეიქმნა ამ იარაღისთვის. ეს იარაღი კერძოდ საკმაოდ იშვიათია, იმიტომ რომ აქვს ცოტა განსხვავებული ტარის პლასტმასის ტარები, რომელიც დახადამახასიათებელი იყო ნომერი აწერია 26-ზე, დამღა ასევე აქ არის სადღაც იყო, აი, ხო ეს დამხა ეს არის ბელგიის პოლიციის. ბრიუსელის პოლიციის ის არის, რომელიც არის საკმაოდ იშვიათი და ამის კალიბრი არის 7.65. აი განსხვავება. შემოწმებულია იარაღი, ყველა შემოწმებული არის, არც ერთი არაფერი არ არის. და უყურეთ გასროლი მდგომარეობაში სამიზნეს, აი ეს ამოწა ფარავს სამიზნეს, ანუ
tu arari gadatenili, erat ver da umizneb. Zain ishuyati, sakmaot zainteresuerage una gadatenot. Ro ai chabis da ukve umizneb. Lula akvemot. Zemo zambara. Zal magaria. Pidikita ak. Kho. Lula akvemot. Da rogori txelia is. Rogori txeli. Da, ეხა უყურეთ ეს რას გავს? ეხა უყურეთ. Თუ გახსოვთ ფილმი ფეოლა, ის შვილი რო თამაშობს, ავანტურისტმა ქალმა, მადამ პომპადურმა, მარაც თუ იმას რო დანარჩი წესა. ფანი კაპლანმა ამ მოდელით ესროლა ლენინს. კი, ზუსტად აი ეს მოდელი იყო, რომელიც მაშინ ძალიან გავრცელებული იყო, ითვლებოდა ერთ-ერთ საუკეთესო ერად და ეხლაც ერთ-ერთ საინტერესო საკოლექციო ერად, მაგრამ მსოფლიოში პირველი სლაიდერიანი იარაღია. პირველი იარაღია, რომელიც გამოჩნდა 765 კალიბზე და ბრაუნინგმა ამისთვის შექმნა 765-ის კალიბრის ვაზნა და ეს არის ერთ-ერთ საკმაოდ ეპოქალური და საინტერესო იარაღი. თან ისუათი, იმიტომ რომ თავისი დაფერვა აქვს, ანუ არ არის ხელნახლები არ არის, სუბუქი არ არის. და რაც მთავარია ის არა ქვია ხელუხლებელია და ეს არის ბელგიის პოლიციის თავის იარაღის ნომერი აქვს და ის 26 ნომერი იყო ბრიუსელის პოლიციის. საკმაოდ უშეთი იარაღია ამ ხრივ აი ესეთი არის საქართველოში. ძირ 1900-ები არის, მაგრამ ესეთი არ ამგონია რომ ბელგიის ბრიუსელის პოლიციის ვინმესი იყო, მაგრამ ესეთი ტარის ნადე იმას ხვანაირი აქვს იმათ აწერია FN ჰესტალი. მაშინ 1989-1997-ში ბრაუნინგი მონაწილე მუშაობდა ორ როგორც კოლტზე ამერიკაში, იმიტომ რომ იმპერიად შექმნა 1900 კოლტი, რომელიც ძალიან საინტერესო იარაღია და შექმნა 1899-1900 ბრაუნინგ 1900 რომელიც საკმაოდ საინტერესო და მნიშვნელოვანი იარაღია და ეს იყო პირველი რომელიც არის სლაიდერიანი პისტოლეტი. შემდგომი საკმაოდ მნიშვნელოვანი პისტოლეტი არის პიეტრო ბერეტას ფირმის მიერ შექმნილი, რომელიც იყო ფლობელი ტულიო მარენგონი. იტალიის არმიას ქონდა გლისენტის ტიპის პისტოლეტი, ვახო მეზონუსი ჩვენ ერთ საკმაოდ ახლო მეგობარი, რომელიც ზეპირათის, აი მე ვთვლი ეგ ადამიანი არის იარაღის ენციკლოპედია, აი იმდენ ისეთი განცოდნა აქვს ხოლმე, რომ აი პირს ვაღებ ხოლმე. გადაიღე საკმაოდ და გლისენტის პისტოლეტი, რომელიც ქონდა იტალიის არმიას, ნუ აღარ არ მინახავს საქართველოს გლისენტის პისტოლეტი, რომელიც იყო ასევე ერთი და იგივე გლისენტის კალიბრზე, არ ასრულებდა იმ მოვალეობას, თქვა იმ ფუნქციებს, რაც იყო, იმიტომ რომ იყო საკმაოდ ესეთი კაპრიზნი, ესე ვთქვათ, ჭუჭყის და ის მართ ამტალოს ვიმართ, დაშლა აწყობა საკმაოდ რთული იყო, ამიტომ გადაწყვიტა იტალიის არმიამ რომ შეეცვალა. ტულიო მარენგონი მაშინ იყო ფლობელი, გენერალური დირექტორი იყო ბერეტას ქარხნის და შექმნა ეს სხვა შორის თავისი ორიგინალი ის არის, შექმნა ორიგინალი ჩასადებია, შექმნა ერთ-ერთი ნიშნ ყველაზე ცნობილი დიზაინის ბერეტა 1915. ეს არის პირველი პისტოლეტი ბერეტა. ეს არის პირველი პისტოლეტი. აი საიდან მოდის ბერეტას დიზაინი? მე ეს გაერთიანდა აქ ინჟექტორი, ანუ ეს აქვს ჩარჩოს იმას, ჩარჩოს გასამაგრებლად და მე იმას აქნა. PS აწერი, ეს არის იტალიის პოლიციის არის. ეს ის ხო? ეს არის პოლიციის, პოლიცია იყო მაშინ შეიარაღებული და ეს არის. ყველა საინტერესო ის არის, ამას აქვს ორი მცველი. ეს ვაგისისა, ამას აქვს ორი მცველი. ერთი ეს და მეორე ეს. არის ის. ლულა არის უძრავი, ამიტომ აწერია კალიბრი 9 მმ ბრავეტო. ეს რაც ნიშნავს? ეს არის 9 მმ გლისენტი, რომელიც იტალიის ჯარი ხმარობდა მაშინ. დიზაინით არის 1:1-ზე 9:19. აქვს 124 გრეინიანი ტყვია, ანუ ეგ არის იგივე გლუგერი 919 124 გრეინი. მაშინ რა განსხვავება, რატო ქვია, ხო? 9 მმ გლისენტი. 9 მმ გლისენტი ქვია, იმიტომ რომ 20%-ით ნაკლები დენთი აქვს, რო უკუცემის ენერგია ნაკლებია და ნახან უძრავი ლულა ძალიან მარტივად იშლება, სხვა შორის. როგორ საკეთია, ხა? ხო, ანუ ამაზე აჩერებ შეყონებს და ლულას ეგრევე იღებ. აუ, რა მაგარი. და ისეთია, ძალიან საინტერესო დასაშლელი იარაღია და ითქმება ერთ-ერთ საინტერესო იარაღად, ეპოქალური იარაღია, იმიტომ რომ
აქიდან წამოვიდა ისტორია, ანუ პიეტრო ბერეტა, აქიდან დაიწყო პისტოლეტების წარმოება. შემდგომში ამას უშვებდნენ კომერციულად. რომელი წელი თქვი ბოდიში? 1915. 1915. შემდგომში აი ეს ერთად რო დავდოთ. შემდგომში ეს გამოდიოდა 765-ზეც, ანუ 765-მა ძალიან პოპულარობა გავრცელებად განიცადა და საკმაოდ ბევრი ქვეყანა ხმარობდა 765-ს და ამან შემდგომში განაპირობა ამ ტყვის გავრცელება და 765-ი რომელიც ასევე იყო კომერციულადაც იყიდებოდა. Საკმაოდ საინტერესო და კარგი არა, იმიტომ რომ ნუ აქედან წამოვიდა ბერეტას პისტოლეტების ისტორია, იმიტომ რომ ბერეტა თავიდანვე ცნობილი იყო სანადირო თოფებით. ბერეტას ოჯახი და პიეტრო ბერეტა და ეს ოჯახი აწარმოებდა ძალიან მაღალი ხარისხის სანადირო თოფებს. დღემდე უმაღლეს ხარისხის. ხო, მე არ ვიცი, უბრალოდ სანადირო თოფებთან მე ნაკლე ერთადერთი სანადირო თოფი მაქვს ბებლის ბუჩებს დაჭედი არა. ეს არის ამითი საკმაოდ საინტერესო ის არის, რა ქვია, იარაღია და საკმაოდ საინტერესო, მე ვფიქრობ, რომ კოლექციისთვის უნდა იყოს, იმიტომ რომ პირველი ის არის. შემდგომი საინტერესო იარაღი, რომელიც მე ვთვლი, რომ ერთ-ერთი საინტერესო, არ მიცოდი თუ საქართველოში იყო ეს იარაღი, არის ეგრეთ წოდებული ორტიგესი. ლამაზესი. ეს იარაღი ითვლებოდა ერთ-ერთ საინტერესო და ზან მაღალი ხარისხის შვიც ეს იარაღი შეიქმნა 1918 წელს, შექმნა იმან, რა ქვია, შექმნა ფრიდრიხ ორტიგესმა, შვეიცარიელი მეიარაღე იყო, რომელიც შემდგომში გადავიდა ერფრუჩში და დაიწყეს იქ გამოშვება. ეს იარაღი ითვლება ერთ-ერთ ყველაზე მაღალი ხარისხის 765 კალიბრის იარაღად. და რაც მთავარია, ძალიან მინიმალური რაოდენობის დეტალები აქვს, არის ძალიან საიმედო და ითვლებოდა ერთ-ერთ საინტერესო იარაღად. ამ იარაღს აქვს საინტერესო მცველი. უყურეთ, და მცველიდან მოხსნაც და მცველზე შეყენება ხდება საინტერესო. ნუ ეს ჭიდი კალიბრია ამისი 765. ეს იარაღი გამოდიოდა 765 და 625 კალიბრის. ეს იარაღი 765. ამ იარაღი დადიოდა მირონ კიროვი. და 625 ეს იარაღი ჰქონდა ევა ბრაუნს. იმდენად საინტერესო და კარგი იარაღად ითვლებოდა მაღალი ხარისხის იარაღი იყო. საინტერესო ამ იარაღის მცველი. გადატანის შემთხვევაში ჩვეულებრივად ისვრის. მაგრამ მცველზე შეყენება ხდება ეს, აი ღილაკი. მაგრამ დადგამ მცველზე. დადგამ მცველზე. როგორ ხდება ახლა მცველიდან მოხსნა? მარტივად. ხელს მოუჭერ და ვсё. და მაყურებელს არ ეგონოსო სასხლეს უჭერს. არა, უყურეთ მცველ არისვრის და დააჭირე. აი თვითონ ეს არის მცველი. ამას დავაწევებ, დავაწევები და მე უკვე ისვრის. ვсё. აი? აი ახლა უყურე მცველზეა, დააჭირე მცველზეა, დააჭირე. არა, ამას დააჭირე. ამას. ხო. ვсё, მე ხელს სასხლეს გამოკარი. ვсё. თან როგორ აქცი? ძალიანაც არ გამოდის. არა, ისეთია რომ არ გის. ისეთია რომ ეს საკმაოდ მაღალი დონის საკოლექციო იარაღი, იმიტომ რომ ერთი მუშ ძალიან ზუსტი და მუშაი იარაღია 765 კალიბრის და ხო გერო თან ისტორია მოყვება საკმაოდ საინტერესო, იმიტომ რომ ჰქონდა მირონ კიროვს და ჰქონდა ევა ბრაუნს. ეს შექმნა, ხო, ჰიტლერის ორდა. ეს ეხა კიდევ რითი იყო, იცით რომ მონადირეებს დაქონდათ და ატარებდნენ ერთ ჩვეულებრივად და ჰქონდა მონადირეებს, იმიტომ რომ ეგარი ორტიგესის, ჰენრიხ ორტიგეს მაგათი ის არის, რა ქვია, ერფრუტის ის არის, რაღაც, ხო, რაღაც თავი სტილიზირებული დრაკონია თუ რაღაც. რაღაც სტილიზირებული ის არის მაგათი ის არის. ეს არის და ხო, თავის სიყვს მივაბზობ. ხო და თავის ის აქვს, რა ქვია, ქარხნული დაფერვა და ყველაფერი ქარხნული ამის. ძალამაზია რა. აი კლასი, აი როგორი ის, როგორი უნდა იყოს რა. ხო, არა, ისეთი არაღია რა, საკმაოდ მნიშვნელოვანი და ისტორიის განვითარების ერთ-ერთი საკმო მე არ მეგონა თუ ეს თბილისში იქნებოდა და შემოვიდოდა საქართველოში, არ ვიცი, საკმაოდ ის კარგი იარაღია. შემდეგი იარაღი, რომელიც ასევე ძალიან საინტერესოა, მე მინდოდა ამეხსნა, მაშინ თქვი რომ თუ ჩამივარდა ხელში თქო და ეპოქალური იარაღია და სიტყვა მილიცია და სიტყვა პოლიცია რითი განსხვავდება. მე არ ვიცოდი ეს ყველაფერი. ეს არის ერთ-ერთი ძალიან საინტერესო იარაღი, ეგრეთ წოდებული ბრაუნინგ 1903. ეს კაცი იყო უნიკალური ადამიანი. ამ ადამიანს
ამაცაც აქ დავდებ, ვიტყვი ეს აღწე რატო. ძალიან უნდა უმადლოდეთ, რომ იარაღის ისტორია ამიდან მოდის. ჯონ მოზეს ბრაუნინგს, ეს არის 1903 წლის მოდელი, საიდანაც მოპარულია ტეტე. აი, ანუ უბრალოდ დიზაინი აქ რო ჩახმახი კონდეს, ერთი ერთია ტეტე. კი, მართალი ხა. მე მგონი ეს უფრო წონაში უფრო ძიმე. გეტყვი 9 მმ-ია, მოყვები მაგასაც. აი, ოკეი. ეს არის 1903 წლის ბრაუნინგი, რომელიც ერთი ერთზე იმეორებს 1903 წლის კოლტს, რომელიც იყო 765 კალიბრი. ანუ ბრაუნინგი ერთდროულად ქმნიდა 765-ზე როგორც ამერიკაში კოლტს, ასევე ქმნიდა 1900 ევროპაში და 765 კალიბრი იმას აქნა. მაგრამ ეს ორიგინალი. თავის ეს მე არ მეგონეს საქართველოში იყო, მეტყვი ეს არის ძალიან იშვიათი. ეხლა გენიალური ადამიანი იყო, ეს არის 1903 წლის მოდელი, რომელიც იშვიათია, რომ იყოს ტარით. თავის ტარით, ხო? თავის ტარით. უყურე რა განსხვავება ახლა ტარის. თქვენ თუ დააკვირდებთ, ეს არის 7-ხვიანი მჭიდი. ამაში მიდიოდა 7 ტყვი. მაგრამ უყურეთ რა აქვს ამას. ეგა რა აქვს? თუ თქვენ დააკავში დააკვირდებით, ამას მე ვიტყვით, ეს რა არის? აი ტარის მაუზერის სისტემა, ეს არის ამის გასაკეთებელი. პარაბელუმსაც იგივე. პარაბელუმსაც დაახლოებით იგივე აქვს იმას გამოწვევა. ამას არა აქვს. ماشي როგორ არა უყურე როგორ უკავშირდება ეს არის ბრაუნინგის გამოგონება აქ არის სპეციალური ღარი ეგ ღარი ხო ეს ჩადის სლაიდერში ჩადის ეს ხო გაფართოვდა დაგძელდა კი დაგძელ თან ამაღლდა და მიდების რომ ძალიან თავი და კუთხე სხვა აღარ ჭირდება ამ ძალიან აი უყურე შეხედე ეს რო აქ იყოს მე ესე უნდა დავხარო ეს უკვე ესეა უკვე მაღლა არის ხო და შეხედე რა აქ там ჭიდის გარე აუ იდეალური 10 ყვიანი ჭიდი თან გარედან რო თვითონ აუ რა მაგარია ანუ ეს კაცი იყო უნიკუმი რა 10 ტყვიანი მჭიდი მე არ მეგონა საქართველოსი იყო ეხა რა აქ რატო რა განსხვავება მე რო თქვი საიდან თქვი რომ რა განსხვავება მილიცია სიტყვა მილიციას და პოლიციას შორის ამითი მეფის რუსეთის დროს შეიარაღებული იყო მოსკოვის მილიცია ეხა რა არის მოსკოვის მილიციას და სიტყვა მილიციას აფინანსებდა მუნიციპალიტეტი. მოსკოვში მილიცია იყო ხალხის. ხალხი იხდიდა ფულს და მუნიციპალიტეტი შემოსავალებს. შესაბამისად მილიცია იყო შეიარაღებული უფრო კარგად ვიდრე რუსმეფის რუსეთის ახრანკა ანიც, იმიტომ რომ იმათ ნაგანი ქონათ. ამათ რახან ხალხი აიარაღებდა, ხო? ის კაცო შინაგან საქმეთა სამინისტროს შემადგენლობაში შედიოდა, ემორჩილებოდა შინაგან საქმეთა სამინისტროს, მაგრამ შეიარაღებოდა ჩაცმა ყველაზე მოწინავე იყო მოსკოვის მილიცია და მოსკოვის მილიცია ხალხმა შეიარაღა ბრაუნინგ 1903. ბრაუნინგ 1903-ს აქ საკმაოდ საინტერესო კალიბრი 9 მმ. ბრაუნინგმა ერთა გადაწყვიტა, რომ თვითონ შეექმნა 9 მმ, შექმნა 9 მმ კურცი, მაგას მოყვები ცოტა გვიან, მაგრამ მაშინ შექმნა 9-20. ის ყველი 9-19. მაგასაც ტყუებზე როცა გადავალ დეტალურად აღწერთ 9-20, რომელმაც ვერ პოვა ძალიან დიდი განვითარება, მხოლოდ ევროპაში იყო 9-20, იმიტომ რომ ეს ბრაუნინგი იყო 9-20-ზე. შემდგომში ეს ბრაუნინგი გამოიყენა შვეციამ თავისა შვედები ძალიან პროგრესულად და იმის მოაზროვნე ხალხი იმიტომ რომ იყენებდნენ ლახტის ლახტზე გადავალთ 1903 წლის მოდელი დაიწყეს გამოყენება ჰუსკვარნა იყო რომელიც ახლა უშვებს მოტოციკლებს ჰუსკვარნა საყვარელი ფირმაა უსერიოზული არაღებს უსერიოზული არაღებს უშვებდა ჰუსკვარნამ შვედები ვოლო მაგათია საავი მაგათია ნუ ეხა ჰუსკვარნამ შეისყიდა პატენტი და ოფიციალურად დაიწყო 1907 წელს ამის ამ მოდელის გამოშვება მას ქვია ჰუსკვარნა M 1907 ერთიერთია და რაც მთავარია დეტალები ურთიერთცვლადია იმდენად მაღალი ხარისხის და ისეთი ტექნოლოგიას იცავდნენ რომ ბრაუნინგს და იმას შორის დეტალები არის ურთიერთცვლადია ძალიან იშვიათია და რაც თავარია. პეპეშას არ გავს. პეპეშას არ გავს, ხო? არ გავს. ამიტომ და დღევანდელ დღეს ამ ტყვიას 9-20 უშვებდა. შვედური ტყვიებია შემორჩენილი, უშვებს პრვი პარტიზანი სერბები და უშვებს მკეკი თურქეთი. თურქეთშიც იყენებდნენ ამას, თურქეთის პოლიციაც იყენებდა და სამხედრო ძალები იყენებდნენ 9-20 იმ პერიოდში, დღემდე უშვებს მკეკი, უშვებს 9-20. ამერიკაში რო წავიდა, უკვე ამერიკაში ევროპიდან რო წავიდა, 9-20 ამერიკაში არისო,
და 9-20-ის მაგივრად ამერიკელებმა ძველი ლულები გადააკეთეს, ან გამოუშვეს, მაგრამ გადააკეთეს 9-17-ს. როგორ გადააკეთეს? Carhnul limași ce apresă 3 mm ani, sa poladi zrgoli. Da, se arit hrăciud meci. Da, oficialul a hrăciud meci, se arit doar joul ăsta emiti, ma ce ne vleb. Se arit carhnul ăsta hrăciud meci, mara. Iko, cuteba, se arit doar cehedo, se arit racuia, cuteba, ce apresă, ce au nevrat, ma șum. Da, ma monace me bidu cuce meci, hrăciud meci, curci, da, hrăciud meci, arit da, igive. Titk mi se, joul energie, da, mi. Amitom, meri America și am zăm bursa. Ei sări America din anul cu Vicițari, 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 Vicițari. Tamate bici, cam uita na meret, scrăciuit mete. Martiu a deschis albat. Kei, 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 ai zăm Martiu a deschis albat. Ugurat, tei tei strobi. Trialism zgâm. Trialism. Ugurat, ai zis zisă. Mașina, zis odată. Kei, kei, kei. Magi, magi, es Brown. Ega colt atas scras ex. Ega imas atas scras rvas bodici. West pocket pistol merogit care. Vicițari met kida axisă. Colte a tăiat chiar asta, mi-a tăiat chiar asta. Zustat este sistemul Browning. Am spus, este lulis ucul, mocle, ucul sula. Magram, tete se zare. Magi tot uite chiar, tete oria răgis năjuaria. Am spus, da lulis sistemul, ce a cătuiș. Ai bushing iam așa, așa, aș mara își tiiara. Ce aș, îmi spus, lulis ce a cătuiș sistemul, col tete se aș, tavisi, îmi spus, a tăiat chiar asta, tertmutis mara. Tamtmeli mecanismul este calot ca romelul țar, este unical romel, este tocar romel, este tviton țar, este ertragas, da, mui redă, se morcea. Țani și ea tiar, am tot, sakmonti se ti mușa iarahia, da, cargi iarahia. Este sakmonti se ti s-a interesat iarahia, mem inahaust, fi sakartolo și este ti ogon damizgareș. Este gatsile bitu pro urtule și da, se ti mușa nahia, mi aruicu de arme gonatu. Am ajutat. Ho, Sakartvelos. Și tot urmă, mașină, opcii, ertați megobari, da, mi-a fost și da, da, ne-am axocat. Da, e opțiune. Asta era, zaza, tu vin mei, are idee, o visa ta, ci se ti, nu ce în idee și asta e tu și cu ala, cu ala, zvicino. Da, mă rog, tu mi-ai sari. Mi-ai sari, didi si am un nebit, ce guzi ero. Ehla, gada, divar, tu iset, s-a interesat, iar azi, omelit, ce tu iset, s-a interesat, iar azi, ia, s-a lien didi istoria. Șeleba, Isa Damian, romel sa hel dagoare amazia, da, te-l babuacem se sroda, fiar, babuacem, babuacem, ho, omizdros, fiar, babuacem, mam de aici, babuacem, erti babuac, fronte dai gupa, pineti sunt și o babuacem, babuacem, rot, ai oane, pineti sunt și ormuz, da, tratel și da, brunda, omidan. Mere, taicera, eu, mași, frontis da, zorbași, taicera, de maganga, da, arcina, imtor, nacil, stro, gastro, nacil, magastro, ra, da, hritauden. Baba, când ai zăcat, mi-a nebul, dar prosto, ima nu șolaro, da, uiena, raman cana. Da, baba, ce mi-am ce mi-am zăcat, vasu pahakat, vii sa helți mi-am cuia. Ormoz de cica, uite, da, agar da, brunda. Da, ești zma, șota pahakat, ze. Tu ești ceaur, da, armo izine, da, ce li, da, tu ești onesta, ro, ce am uida, anu, tam, domi, da, tore, bulico, e gunat, ro, șota, da, igar, da, ce am uida, mere. Da, stali, ma, gidi, ati, ce zgada asta. Ono, e calke, ce zgada, to, ce am uida, e calke, e calke, e mașin catastrofa, e ho. Am uita, mare, ro, ce ni, mat, ho, tim, sapcio, ta, iar, ro, mi-a strom, de ce o ta, scoare, ca, pa, vo, ce mi-mi ia, rahi, to, mub, da, da, e, ho, ro, izsud, e, ro, am de zgada, dar, ce, da, ne, ti, ar, me, ro, si, ce, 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 Sahel Laguari, ta, tarvo, ta, mucode? Tarvo, tarvo, guaria, tarvo. Vira, tarvo, resari, sumi, armis, pine, tavisi, radnoia, tavisi, radnoia, nu, bodișe, că vii brusoli, barbari, pogled, eset, mami, arahisari, tavisi, numeri, agar tavisi, esar Georgis. Georgi, mă urecem zova resmania, că e Georgis, că e Georgis, că e Georgis, că e Ești aris fully complet, era ca să vezi sa cartolul și ișuia tia, tu ane perida craps, ești tia. Hora, magari, ești aris. Ta sa șlele de damteni, atunci sa sahrahnisi. Video sunt svergate, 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 sunt Amoire, amoire, n-a herogor, dama se suomi armit. Magari, es n-a herogor, suomi armit. Es ari uișuiatesi. Es ari, sakartologie, angonia, rovimesc. Sakartologie, es eti meori acus, ce megobars, imasak meotche series, mogo bi ragaus hoibar. Da, es arim tavari, iar ari. Aba, gawa și șulot.
ეს შექმნა არ მინდა ამას მოვკაჩო არ გავყიდო გავწყვიტო ძველი ექტორი ამოსაგდები აქ ამას აი ეს ამო ლახტის მიერ შექმნილი ამ დროს ვაფშე განსხვავდება ეს არის ამო ლახტის მიერ შექმნილი პისტოლეტი რომელიც არის ლახტი ესე გავსაკეტი მაუზერს ვითო გავსაკეტი აუ რა მაგარი ხმარა და შეხედე სასკლეტი ერთი ხე სამხრ დახურული სასკლეტი აქვს დახურული ჩახმახი აქვს 1400 სულ გამოშვებული არის 9000 ეს არის 9000 ეს იარაღი არის სულ გამოშვებული 9000 მეტი არ არის ეს რამდენია 1479 აი ამას შეხედე ესეთი წვეთი ფორმა რო აქვს კი VKT ușurdo da ESA Suomi armi. Suomi armi. Anu, ეს არის 35. ხო, ეს არის L35, anu ამ ლახტის იყო ძალიან ნიჭიერი. Მე იარაღი, ეს არის მერე ეს. ფინელი, ეს მერე ამას ესე უკეთდება და ჩაოლებრიოთვის ამაზე მიდიოდა მერე პარაბელუმის ისენიც რა. აი, ამაზე გულ. და ესე და ნუ ესე ის. ამაზე მერე მიდიოდა პარა ეს აღარ გამოუშვიათ. აი რა მინდა იცი ზაზა ბოდიში გაგაწყვეტი. აი ჩააყენებ უბრალოდ ბრაუნინგის გენიალურობა კიდე რაში არის რა, ანუ. ანუ ამას მაინც ღია აქვს. აი ეს მინდა რა, აი ჭიდების აი აი ამას როგორ აქვს? ხოდა იქ დახურული. იქ რო აი ამას კიდე როგორ აქვს თვითონ? ხო, და ეს ნახე, არა ეს უყურე, ესე უნდა ისროლო და ისეთია რა. არა ამას გიორგის აღო, მაგრამ. მოკლედ ეს არის ძალიან იშვიათი. ეხლა რა, რითი განსხვავდებოდა ეს იარაღი? რითი იყო ცნობილი და საყურადღებო? ეს იარაღი ითვლება ყველაზე მაღალ ხარისხოვანი იარაღად, რომელიც გათვლილია წვიმაში, ტალახში და ჩდილოეთში, ყინვაში სამუშაოს. მინუს გრადუსებზე მუშაობდა. ამას აქვს ეგრეთ წოდებული უკუცემის ამაჩქარებელი, ესეთი ბერკეტი აქვს, ეს ნახევრად ნალისებული ფორმა, რომელიც ას არის და საკეტის დაბრუნების შემთხვევაში თუ ამას არ ეყო ძალა, რომ ეს ბოლომდე მივიდეს, აი ბოლო მირტყმას აკეთებს და საკეტს აბრუნებს დაკეტილ მდგომარეობაში. ანუ როცა ზამთარში გაგი შეიძლება საპოხი მასალები გაგეყინოს რაღაცა, ამ ზუსტად მაგისთვის არის გაგი. სპეციალური გათვლა აქვს. კი, მზადდებოდა ერთ-ერთი ყველაზე მაღალ ხარისხოვანი საიარაღო ფოლადისაგან და იყო 4 სერიის. ეხლა რა განსხვავება 4 სერიის? პირველი, ნუ 5 სერია. პირველი არის ნულოვანი სერია, რომელიც იყო 1000 ნომრამდე, ანუ 1000 ნომრამდე ეს იარაღი გაიგზავნა ჯარებში და ეს იარაღი არ იყო ოფიციალურად, იყო გამოცდა 40-იან წლებში, იყო ამისი 39-40-იან წლებში, ამას იმაში რა ქვია, რუსეთ-ფინეთის ომის დროს მონაწილეობა აქვს მიღებული, აი სამთრის ომში რო ეგონათ რომ ადულად აიღებდნენ და ძალიან ბევრი ხალხი ჩახოცეს. მე წაკითხული მაქვს ჟუკოვის მოგონებები, სადაც წერენ რომ იმდენად კატასტროფული იყო რუსეთის ლოჯისტიკა არმიის. ხიზილალას აგზავნიდნენ და მინუს 39 ჩხი საჭმელად. ხიზილალა იყინებოდა პროსტო და მანდ გამოიჭა გახსოვს? ხო და მანდ რა მოხდა იცი? ხო, მე სულ დამავიწყდა, ეხა დიდი ბოდიში ესეთ რემარკას რო ვაკეთებ. მოკლედ მე რო ვთქვი რომ რაღაც ზოგი ადამიანისგან წენა რა მოიწვია სამწუხაროდ არ ვიცი წენა არ მინდოდა, მაგრამ ჩვენ რო ვთქვით რომ რუსეთი სხვა და საბჭოთა კავშირი სხვა არის, ნუ დავიწყდა იმ ხალხს რომ კარდინალურად სხვა ადამ სხვა იყო რუსეთი და საბჭოთა კავშირი და ასევე სულ სხვა იყო რუსეთის იმპერია. რუსეთის იმპერია შემდგომში საბჭოთა კავშირი რომელიც იყო მოდიფიცირებული რუსეთის იმპერიას ჩემი აზრია იყენებდა ყველა ხალხის ინტელექტუალს. ქართველების, უკრაინელების, ბელორუსიელების, ფინელების, პროფინეთი მანერგეიმის ისაა, კაცო დამთავრებული რუსეთის გენშტაბი და მანერგეიმის ის დადე, ის გამოაკრეს. ამ სახს ხოროდა ბანერ პეტერბურგში და ეგრევე მოხსნეს. მანერგეიმის ცნობილი გამოთქმა: რუსის საფლავზე სანამ ჯვარი არ დალპებაო, მანამდე რუსის ის არ უნდა დაიჯეროო რა. ანუ უნდა რუს სიტყვას არადოს არ უნდა ენდო. ეგ ცნობილი მანერგეიმის ისა. და მოკლედ ეს რუსეთის იმპერია იყენებდა ამ ხალხის იმას. ეხლა რატომ მივდივარ, რატომ მოვყევი ამ იმაზე? პირველი ბრონე ავტომობილი, რომელიც რუსეთში, სოფლიოში შექმნა რუსეთის იმპერია, ქართველმა შექმნა.
car guari armaxos, am tu cart cartul. Ega ruicod, marta. Ei, irveli broni automobili, ego, autoparuc, cartul opicer, ego, ca tu cartul guari, ego, cartul opicer, ego, romel, ma ce, cune, irveli broni automobili. Ega, sa ce zi, bro, moizi. Istoriul ăla, ari, șagilie, moizi, bro, ari, ari, gata, ce ma tuturor, se maga, gata, ce gata, ce ma maga, mi-a machina, nu-i, mi-a scola pe ruci, rusul, ca robina, nikindam, tori, spagan, suisa, actul, ma, ho, da, irveli broni automobili, șekne rusul, cartul. Irveli. Pistolet, tu am rucovi, gacile, dupro, adre, vidre, șeikna, Bergmani, vidre, șeikna, MP, tot ce vedem, romelic, Schmeisserma, șeikna, șeikna, zrusevma, cartoli, monacile, odomagi, șeikna, și, da, zalien sa interes o calibri, o arisaka, eksna, hevar, milimetri calibri, zemușa, da, dar am ușor, raka, ușirie, ca am avut pineti, somtan. Rogorski, David, pirueli, omi, pinuri, omi, da, nahesro, pinele, zalien. Argat იყენებდნენ სუომის ტიპის პისტოლეტს კი ამ ფქოს რომელიც PPS PPD მაკიდან გამოიღეს გახსნეს რუსებმა საწყობები და არის სურათები სადაც შტურმ ბრიგადები არის რომელმაც ფინელების პოზიციები აიღეს ხელში უჭირავთ ეს არისაკას ტიპის საქს ქართლის მიერ მეფის რუსეთის დროს გაკეთებული პისტოლეტ ყიამფქო ძალიან საინტერესო ყიამფქვევი იყო პისტოლეტ ყიამფქვე სამწუხაროდ სახელი არ მახსოვს და რუსეთის იმპერია ამას იყენებდა ის Tel intelectual se vizita, e ca nu rusetii, dar ce ai bătrat? Ai sule, ba rusetii, trebuie să. Tumța imperia mare, is intelectual, resurse agara. Stilul se ha gahte, smagra, nu sunt scoagze, dar tu sunt un catastrof. Pogled, is pinetis om izdros, am zan, pinetis om, rusetii seriozul și genjare bagamoițu. Iar un aharos mobilul brigade, bishoaiho, kaxna de sari, sa ca este, am zan, divirul lui Tamas. Pirul lui Nulovani series lahti, surogotski cavi de nații lepsi, is. Cargat, cargi, isico, cargi, azri, cargi, camuhmaure, băpau, da, mires, oficialurat, imaș, atac, cras, urmocel, smere, bulikna, oficialurat, imaș, mireșe, era rebași, da, irveli seria, sami etasamde, camușes, aia se timp gomare opit. Eha, esrar, aux, aia se timp, oti se buri forma, da, esrar indicatori. Anu, am așirut cu ea, zemut am uțeaule, am tot zamta și ghile, simnele și mă ușune, a fost am uțeaule, sunt gata te neligac. Fantastic, uri s-a scălătie, găsarim țueli, romelic blochire, ba sucate, zrogor s-a scălătie, se ve, tam tmel, sunt tot dantmel, da huruliac. Parabolul mi-a ri, strikeri stipi, da, e ceahmahisar. Am uitat, e si iar aghi maghitari, zam, nu știu, lovaniro, zustat, a es, drei scaketa. Șem de gamă ușes, meore, meore taobis, უკვე 3000-დან არის 5000-მდე ეს არის მეორე სერიის ლახტი ეს აღარა გასწორებულია აი ეს გასწორებული არის ანუ ეს წვეთივით აღარა წვეთივით აღარა დანიშნული ყველაფერი იგივე ნუ ტექნოლოგიურად გამარტივეს იმიტომ რომ ამის ეს ფრეზერებით არის გაკეთ და ამის ამოღება რთულია და ეს ყველაფერი ესე გააკეთეს ესეც აქვს ესეც აქვს შემდეგ გააკეთეს მესამე თაობა 5000-დან 6000-მდეა 6500-ამდეა, მესამე თაობა ზუსტად ესეთია, ანუ ეს აქვს, ეს არა აქვს და ეს არის და აწერია VKT, VKT არის ქარხანა, რომელიც ველმეტი, რომელიც უშვებდა, ეხლანდელი ველმეტი, რომელიც უშვებდა L35. ნახეს რომ ეს იარაღი საკმაოდ კარგია, კომერციულად კარგი არის და ომის მერე ძალიან ბევრი დეტალები დარჩათ. უკვე VKT დაიხურა Amitom, 70-იან წლებში დაიწყეს მეოთხე კომერციული სერიის წარმოება, რომელსაც აქ უკვე VKT კი არ აწერია, აწერია Velmet, L35, აწერია Velmet-ის ქარხანა უშვებდა, მეოთხეს პირველ სერიას ესეთი არის, ეს წვეთი არა აქვს და აქვს, ანუ ძველი იარაღის დეტალებიდან არის რა ნაწარმოები დარჩენილი. ეს არის და ეს მოხსნეს. Otrhomna, e vorba, America și Zanak, Zaluliari, am zis că am o canebara, pistolul tău. Deci, ce am o canebara, prezireva ga uketes. Da, da, ga ușuiesc, ga kiduaș. Zalia, argi, ședegi miro, vekatem, da, am zis, romelis ga kides, comerciul, da, ga ușuiesc, meotres, meorem, da, ruga, agar comdat, detalebi, am zis, e srulp treliari. E sari absolut urat. Treli, da, da, și indicatori țara, iara, e sari meotre, tuiscat, e nu e sari meotre seria, da, am uitat, s-a cumut, argat, da, i se mușa obsesia, iara, și, am, e si iara, și gatul, le-o ascultat, greinian, tuiebze. Magram, e cu pistolul, tu ai, e si iara, și gaihi, da, patentit, șoezi, mași, pineci, bodiși, șoeziași. Da, husguarna, ți-ar mă iubda, mă, s-a cartul, zamdeni, husguarna, nahi.
Aontik Shvetsiis armia iqenebda ძალიან ისეთი ძლავრთქვევებს, ამიტომ როგორც P38-ის შედურებს უნდა ნახოთ, შეიძლება ზარები ქონდეს რა, ჩარჩოს ააქხომებს, ამიტომ საკმაოდ საყურადღებო. Თუმცა ხარისხი კარგია, მაგრამ ეს ჯობია. Შედური ხარისხი, მაგრამ ფინური ხარისხი ჯობია. Ამიტომ მე ვიცი ორი საქართველოში, ერთი ეს აქვს, მეორე ვახოს აქვს, ვახოს მეოთხე სერია, რაღაც უწყინვალესი იარაღი არის, უზუსტესია. Zimia, adulat ubrundebi, iar agisima, sasetchle, temas, pozicionu, has, sasetchle, has, adulat, musmerene, arriba, istoriulat, ako, mișnolovan, iar agiem, doro, lahti, influba, ertert, colaze, tan, is, istoriit, mă uit, to saheli, guari, isari, rakuia, tavis, colaferi, mă uit, mă uit, am tot, sak, mă uit, sa intervo, tarvo, romelmat, ima sakna, iar agi, gamo, ihena, to da, colaferi, gaket. Moglet, gata, de vart, ce mdex acum s-a interesat iarahze, romul s-a uzahian, colt radom, polonur colt, da, beuri epiteti aps, da, ituleba, s-a zalian s-a interesat iarahat, iarah, romul s-a ri, ertim hriv ișuiat, da, meore hriv zalian beuri, da, ca se zahuce trari, da, s-a interesat contahiacus. Magazinul meu a fost sadarogor. Ins are egrets odebuli vis odsdat hutmeti, radomis, camușeba, ralamazi. Vis odsdat hutmeti, polonuri, mejarahebi, subcervali, esiarahebi, șekuna Petre Vilnevic, mada Jan Šipinskim, da Tavidan Erkwa, WIS, vis. Vis odsdat hutmeti, anu constructorebis pirveli saheli davari, es iarahi ari aghebuli high poweris da coltis ese shejuarebit, zalien sa intereso iarahi aris, itleboda ertert magal khariskhovani iaragat, es ari ertert im iaragtagan romelits Wehrmachtma da, განსაკუთრებით Luftwaffe-მ, რომელიც ითვლებოდა ფრენაობა ერთ-ერთ ყველაზე მიიღო შეერაღებაში. მიიღო შეერაღებაში. მოყვები ამას რა განსხვავება არის? აქვს. აუ, რა მაგარ მდგომარეობაში. უყურე, ხო, ეს თან იშვიათია, მოყვები ხა რატოა იშვიათი. აქვს არის მცველი, აქვს კონდახის გასაკეთებელი, ეს არის ჩოლობრივი მცველი და ეს არის დეკოკერი. აა, დეკოკერი არის. დეკოკერიც აქვს. არის დეკოკერი, ამერიკული ცის რო განმუხტავი რა. განმუხტავი. Ეს იარაღი 1935 წელს მიგაიცა პატენტი და პოლონელებმა ამას დაარქვეს ვისკი არა ვის რაც ლათინურად ნიშნავს ძალას ვის 20 ვეთი ვის 35 და ეს მიიღეს შეიარაღებაში 1927 წელს მიღებული იქნა შეიარაღებაში ნახე რა განსხვავება აწერია ვეთი ვის 35 პატენტის ნომერი Fabric radomi polonuri artimi da 1929 წელი ეს არის უიშვიათესი იმიტომ რომ მერე უკვე ფორმას როგორი ახლა ნახე აი ტარში ხელში როგორ ჯდება აი თან ისე გიჭირავს ამისისა და ტარი და აი სასხლეტი აქ ფანტასტიკური ამისგან სროლა არის ფანტასტიკური და ეს სულ გამოშვებული ეს არის 34000 კალიბრი 919 ლუგერი ეს სულ არის 60000 გამოშვებული ესეთი პოლონური არწივით. ეს მაგიტო არის ეს ძალიან იშვიათი პოლონური არწივით. ეს არის პოლონური არწივით. ეს არის 60000 რომელთაც იარაღდებოდნენ ტანკისტები, ფრინავები და ელიტარული ნაწილები, პოლონური არმიის ელიტარული ნაწილები. პირველი პარტია სულ არის გამოშვებ გამოდიოდა მაღალ ლეგირებული ფოლადით. Ღირებულება, თვით ღირებულება იყო 170 ზლოტი, რაც მაშინდელი თანხებით იყო უზარმაზარი. Მე ამიტომ ფოლადის მაღალხარისხოვანი ფოლადი იმას აქნეს, უფრო ლეგირებული, ანუ აი ეს აღარ იხმარეს და უკვე ჩამოწიეს 80 ზლოტამდე ამისისა. Ითვლება ერთ-ერთი მაღალი ხარისხის იარაღად და გერმანელებმა რომ მიიღეს, ეს არის სულ 4 სერიის. Მე უკვე გერმანელები რომ შევიდნენ პოლონეთში რომ დაიპყრეს 39 წელს, ეს მაგიტო არის ძალიან მნიშვნელოვანი პოლონური არჩევი. Მე უკვე გამოდიოდა ეს და პისტოლე 25 სვასტიკა რა ნუ გერმანელებს მიღების ის ქონდა პირველი გერმანელებმა რომ აწყობა დაიწყეს ეს ქონდა ჯერ კიდევ და დაიწყეს ამისი სტარის სლოტით გამოშვება შემდგომში ძალიან გაამარტივეს ეს მოხსნეს
ხო და ხარისხი სხვა არის გერმანული გამოშვება. Ფოლადის წრთობა ნაკლები აქვს, ლეგირებული ფოლადი აღარ გამოიყენებოდა. გაიაფეს უკვე. გაიაფეს და ამას თან პოლონელები ახლა იქ წინააღმდეგობა იყო კაცო არ მუშ იცის რომ ამი არაღებს გერმანია ომობს. ხო თავისენებს ხოცავს ნუ ისხვის ხოცავს ფრონტზე დასავლეთის აღმოსავლეთის ფრონტზე ამიტომ ნუ არ და ცუდი ხარისხის იყო რა არა. თუმცა ძალიან ლუფტვაფე იყო შეერაღებული ამით. Germanele împrinează, dar tăpnele de nămiti, cezeti, ufro esitul aboda, ufro cargi matro, es conoda, dar ratsm tavariam, şendrom şi ucre mesames eset zahar conda. Ai es cuali da decogeri zahar condam cuali zahar conda. Ai seti Gabriele Bulico, să glumi cu. Să ai tot zahar conda. Ara cuali es conda, ai das es conda, ai das aşlele. Es conda. Tori amas cuali ara, es das aşlelea. Amas tu ure, amas tu arda acire, es iaris. Da, e sari, e decogariam. Cveli, e seti ara, camas. Clasicul, ce animași, gemași. Eseni arconda, da, mere bolu variante bico. Da, și polonezii, smuțina, e sa, țina unde gobis armia Hmarov, da, germanele țina unde, ac, imas, carhina gamokona, radomidan, gibidan, detaliile, viața obdenda, iată, coșa, halhi, omul, da, germanele țina, țina Hmarov. Da, bolu, ormuz, da, odhte, sanam polonezii, și-a video din rusebi. Și uge, a pactul, gamuc, ustobi poladiti, ora, imdena, tabali, harc, mai un ragat, sa sisrot. Sa interesua, misi, tari, aies, ceasade. Și de are Vito Browning și Sabodiși, Mauseri sistema, agramugure, ce a ceva cu anaire. Și de. Opa, es. Ședici, mare, ugure, a ceva. Es sistema, arț gamusula. Anu, arar se vor buneva și radomis contahi ce a s-a depi. Rasa. Es, ugure, soplio și rasa, schedaut, velari. Ai, nahazebi, oanu, nahazebi, iho, romilta, sunda, ca cum ar fost, hamte, germano, da, vreți, da, argamosul. Am dom, Johannes Basnakovski, romil, ar ce mi-e efectiv, mi-e govari, romil, ho, șegilia, moita, nu, imanga, aketa. E sistem, are, imi si ga mogonebuli. Imdaro, arsebus, rogori, ho, ciro. Im nahazebi, smi, ho, on, dise ga, aketa, im nahazebi, troga, aketo, pirveli, orim, ci dismere, es moir heva. Aha. Da, man, ise gaaketa. Ro, es, arts irqeva, vse, ai, taiqira. Da, mushaobs mshvenivrat. Am magari. Es, ba, Johannes Basnakovski, ari, zhan magari adamiani, ara, da, shegidlia, miutito mere, kidev, tu, aket, ai, fanta, ai, maniaki. Vise tibis, ira, da. Amitom, ai, es, iaraghi, ai, polonuri artsevut, itvleba kolektsionerebistvis. Germaniashe, megoni, kho titon. Titon Germaniashe, kho. Polonelebistvis itvleba, polonelebs aqve tsiloben ukan daabrunon, qvelaferi polonuri da es ezeben da soplioshi bevri kolektori, kolektsioneri ezebs amas. Arțivit. Germanul Bevria are pirveli de... Am vrut nebent taviant cu ecanași. Ecanași, cum are, ise dați colecționare, ușe si tulebă, sa acum aut, colt radom, coi la amătii, amătii zițnost. Ormă zahut, te carbut, erti țalie gamă șobul, mete iar. Ho, erti țalie gamă ușe, ga cerde, tu ce are, ehla poloneci, adamiani, poloneli, adamiani, omel, zama sa ketepsi. Tavidan Bolondia. Tavidan Bolondia, aketeps, orma amasets aketeps, an 45 kalibs. Pasi ra era. Zuirigis, an zuirigis. Ana amas ki araketeps, bodishi, amas aketeps, amas aremontebs, anu tu ragatsa gapushta giremontebs da 45 kalibri aatsqo ramodenime, mara ise. Esets aketeps, chasadeps. Ki, ki, mara es Johannes Jobia gatsi, imto imis irqeva. Ramodenime gasrolis mere irqeva da saketi da da amata es. Da, ra, ra, kho skhvana is zam ragats zam ცადე გამოცადე რა გამოცადეს 4-5 მჭიდების როლე უპრობლემოდ არც მორყეულა არაფერი უპრობლემოდ მუშავს ასე რომ შორის მაგის ნამუშევარი იყო პარაველუმზე მახსოვს თუ მაუზერზე იყო P38-ზე კი მართლა უიშვიათესი ის რომელიც მაგან გააკეთა რომელიც აი სოფლიოში რამოდენ ამაზე ეს ამას არაკეთებდა ვეხვეწე გეხვეწები გამიკეთებდი და რაღაც ძალიან მაღალი ხარისხოვანი ხით არის გაკეთებული და ესეთია და ახლა ძველი ნაცნობების ხფონზე გაგიკეთებო რა ასე რომ ფილდანკე მოკლედ აი ესეთი ის არის წარსულის იარაღები და მინდა გამო გადმონა ესეთი გამოს ნახოთ როცა ვასოდამე ვლაპარაკობდით აღვნიშნე ესეთი იარაღი ჩეზე 75 რომელიც არის ძალიან ეპოქალური იარაღი განსაკუთრებით აი ეს ფორმა ამას ქვია short rail იარაღი. ეს არის ჩეზე 75 რომელიც კლასიკა არა.
65 წელს ეს გააკეთა ჩეზემ, იოშეკ და ფრანტიშეკ კოუცკიმ გამოიგონეს ეს იარაღი, არის ღრმა მოდერნიზირებული ბრაუნინგ ჰაიპაუერი, მაგრამ რა თქმა უნდა თავისი ბევრი დეტალებით. 1976 წელს ამ იარაღმა ესპანეთში გამოფენაზე მიიღო ოქროს მედალი. Რა განსხვავება ახლა რა არის ეს? Რატო არის ეს განსაკუთრებით, აი ეს რომელიც აი ესეთი აჭრილი აქვს, short trail ესე ქვია, ეს რომ გამოშვებული არის 15000, ეს არის მე 12000 რაღაც. 78 წელს არის გამოშვებული. ეს იარაღი გამოდიოდა 77, 78, 79, 3 წელი ესეთი. ახლა რატო? ეს კეთდებოდა ყველაფერი ხელით. ეს იარაღი კეთდებოდა ხელით კეთდებოდა ფრეზირებით, ნახე დაფერვაც როგორია. Imas უკვე სხვა საღებავი დაფერვა ქონდა მე 75 სერიოზული იარაღი და ეს ლულაც ხო და ლულა აღურე რა განსხვავება შეხედე მოიცემ აპატი აი მთავარი სლაიდერი გარედან არის ჩარჩოზე ხო კი ამას შეხედე სლაიდერი შიგნია ჩე და ეს ამათი ის არის ჩეხების არის ეს ის ხო აი და ბევრად ბევრად ისე ვიზუალთან და დასამზადებლად ძალიან ბევრად რთულია ნახე შიგნიდან ის და ლულაც ხელით იჭედებოდა forget ის არის ბარელ და ამისი სასხლეთი ორმაგი მოქმედებს ძალიან ერთმანეთ ერთ ამერიკაში ჩემპიონატებში ვინც იმარჯვებს უმეტესობას ჩეზე 75 მე ეს არის პირველი ამას უძახიან პრე ბ ამას ძალიან დაძდებენ კოლექტორები მე არ მეგონა იმიტომ რომ მოგითხარი ახლა ამას 3500 ამაში მიცემა მე წამოღებ 1-5 გიხდება აქ მეთქი მაგრამ ერთად მეგობარს აქვს რა და ასე რომ არა ფაქტურად ისეთ მდგომარეობაშია რა ლულა არის ასე გონია ვაფშე ახლა გამოვიდა ხარხინდა ეს იარაღი არისო გათვლილი ვარშავის ხელშეკრულებისთვის იმიტომ რომ ეს იარაღი თავიდან იყო გათვლილი 919 მე გამოუშვეს მიტვესონ 40-ზე მე გამოუშვეს 10 მმ-ზე, მაგრამ ეს გამოდიოდა 919, თავიდანავე გათვლილი იყო საექსპორტოდ. არავის ეგონა რომ კაი კატასტროფული ის ქონდა რა, კარგი შედეგები და კარგი ისა და არავის არ ეგონა თუ მართლა კარგ შედეგებს მიიღებდნენ და იყიდებოდა ფანტასტიკურად. მოკლედ ეს რატო ფასობს, თან იცი რომ Made in Czechoslovakia ესეთები თუნდაც არა short trail რომელსაც აწერია 99 წლამდეა გამოშვებული და აწერია Made in Czechoslovakia საკმაოდ სერიოზულ კოლექციონერებში საკმაოდ კარგად ფასობს 105 მაინც იქნება ხო ეს ო ა 5 დოლარში ანუ ამერიკაში 3.5 ხერხს ეს ნუ ჩამოტანა აქ წაგიზნება კი აქ დაახლოებით ეგრეა იმიტომ რომ მე რამდენი ცადე 3.5 მე ვიფიქრე 3.5 ამაში ისაგავჩემ ნუ ერთხმა ვიღაცამ გადახედა სერვისია მეგობარმა ჩემმა არ ვიცოდი თუმცა კოლექცია სჭირდება კოლექცია სჭირდება ნუ ერთ-ერთ ნაცნობმა ჩერეს ნუ როგორ შორეული აი ნაცნობის და ამიგავშე და მე მაქვსო კაცო ერთმა ნახ უნახავს ჩვენ ისინი და ნუ დღეს თხოვე და მოგვაწოდა და პარავის უფლება აქვს ასე რომ მოიტანა და იმას ვქენით რა ქვია აა ნახეთ და ისტორია იმას ვქენ მოვყევით შემდგომში გამოვიდა 75B შემდგომში გამოვიდა 80 ნუ ჩეზე ითვლება და ჩეზემ იმდენად განვითარება და ის პოვა რომ ჩეზემ იყიდა ბოლოს კოლტი. კოლტის ქარხანა სამხედრო ნაწილი არა სამხედრო დივიზიონი ამერიკის ის არის კოლტის და რომელიც უშვებს სამოქალაქო იარაღებს კლიენტად ჩეზე. ოღონდ ჩეზე იუსას საკუთრება არის მაგის ის არის. მოკლედ მეგობრებო გერმანიაში ვნახე სხვა თავშორს და ძალიან ლამაზებია. კი მოკლედ ძალიან. შემდგომი ჩვენი ტექსტი გამოდის აქიდან. ეს რა გამოიტანე. რა ის ბავშობა მოიტანია სპარტივა ეს რახოტნიჩი ბიჭო შავები როი 97 წელს გამოშვეს ზელანა ვსსრ და რაც თავარია მეცა აფასტინა პალტარა კელამ სწორია გეკოს თქვია 800 მეტრამდე კლავს ადამიანს კი მართალია და ეს არის ის რომელიც ეხა ჩვენ გადავალთ წნარათა მოყვებით რეალურად ეს ისტორიაა. ეს ხარც ერთი არ გაიცვის, იმიტომ რომ მე ჩავდე ხო ჩემპიონში. არის ის ეს. ისე და წრიული ალების ეს. დაარტყა და არაფერი შეც არ მომიგდე. აუ როდი. მოკლედ ახლა მეგობრებო, მალე გადავალთ აი ამ ზუსტად ამ ისტორიაზე. ანუ კუდი ესე იგი არის წვიები. კი. ვაზნები. ესე გასაგები. მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, მადლობა იმ თბილი სიტყვებისთვის. გამოიწერეთ ჩემი არხი და ბევრ საინტერესო ვიდეოს შემოგთავაზებთ. აბა, დროებით.